დადღება რეგისტრაციას გადის მომღერალი სალომე გასვიანი. მე მინაქს სიმღერამ შედაგაზე მეგობრებზე სიყარულზე და უნებია ევროპელ მაყურებელს მოეწონება ეს სიმღერა. მე ევროპელ მაყურებელს შევესწრები მაქსიმალურად კარგად წარმოქმნა საქართველო და საკუთარი თავი. შენამას შეძლებ. ჩვენ ერთად გავიმარჯვებ. წელიწადი When you're still persuaded something's really going wrong When you find the hatred I don't get devastated I didn't dream about the gun აუშვა სალომე ევროვიზიაზე